ამ ქუჩის ბოლოს, ამ ქუჩის ბოლოს ორი მოხუცი ცხოვრობს. მათი სახლ-კარი მარტოობისგან დამსგავსებია სოროს. საშიღრუბლებად გადაიშლება ქვეყნის ოთხივე კიდეს. რაც უფიქრიათ, რაც წაუკითხავთ, რაც სიზმრებიათ კიდე. გაიხსენებენ ახალგაზრდობას როგორც შხაპუნად წვიმას, მათი შვილების პატარაობას 1000 უბრალო წვრილმანს. ფანჯრის რაფაზე ბეღურები და წამლის შუშები სხედან. წიგნი, საქსოვი, ბანქოს ქაღალდი ანიავებენ სევდას. ამ ქუჩის ბოლოს, ამ ქუჩის ბოლოს ორი მოხუცი ცხოვრობს. აქედან ვხედავ და უკვე მიყვარს ბევრი ჩვენგანის ბოლო. მაგრამ ხანდახან შიში შემიპყრობს და იმ დღეებზე ვფიქრობ. ამ ქუჩის ბოლოს ერთი მათგანი როცა დარჩება მარტო.